Электронული ვერსიის გამოყენებით ამომრჩეველთა სიაში საკუთარი მონაცემების გადამოწმება მოქალაქეებს ასევე იმ უბნებზეც შეუძლიათ, სადაც ისინი ხმას აძლევენ. Ეს ასია ზესტაფონის მუნიციპალიტეტში მოქმედ 44-ვე უბანზე. Номер 1 საუბნო საარჩევნო კომისიაში, რომელიც როგორც წესი 17 წევრით არის დაკომპლექტებული, სრული მზაობა აქვს ამომრჩევლები მიიღონ. Მათ ნებისმიერ კითხვას უპასუხონ და ახალი ტექნოლოგიების შესახებ მიაწოდონ ინფორმაცია. Ნონა გორგოძის თქმით, უბანზე დაახლოებით 2500 ამომრჩეველს მიიღებენ და 26 ოქტომბერს საპარლამენტო არჩევნების დღეს დილის 8-დან საღამოს 8 საათამდე მოემსახურებიან. Გახსნილია საარჩევნო უბანი, პირველ საარჩევნო უბანზე ბრძანდებით თქვენ, მიმდინარეობს მორიგეობა, გადანაწილებულია ფუნქციები კომისიის წევრებს შორის, მოდის ამომრჩეველი, ნახულობს სიებს, გამოკრულია ხედავთ სიები, ნახულობენ თავიანთ ნომრებს სიებში, ავსებენ განცხადებებს გადასატანყვთან დაკავშირებით და შემდეგ განეხილავს კომისია ამ განცხადებას. არჩევნები წელს ელექტრონულად ტარდება, მზაობა არის ძალიან მაღალი, ტრენინგები ჩაგვიტარდა და გრძელდება კიდევ ტრენინგები კომისიის წევრების, როგორც CSQ ატარებს ამ ტრენინგებს, მოსახლეობაც დატრენინგებულია, ყოველდღურად ტელევიზიითაც გადის, როგორ უნდა მოიქცეს ამომრჩეველი, როცა მოვაუბანზე, დაახლოებით 2000-ზე მეტი ამომრჩეველია, გაერთიანებულია ჩვენი უბანი, დიდი უბანია, და ყველანაირად დატრენინგებული მზად არის კომისიის ყველა წევრი, უპასუხოს ყველა შეკითხვას, როგორც ამ არჩევნების დღეს, ისე არჩევნებამდე.